სურჯ ლაითერის სკინი, ახალი ბროლერი მიფლი და გადასახდელია არაფერი. გასწავლით თუ როგორ ვის უყვარს პიცა? შეაგროვეთ პიცის ნაჭრები და გადასულეთ რაღაცეებში, მათ შორის მიფლშიც. ამათ ნამდვილად გააგდებენ სამსახურიდან. პიცის პლანეტის ივენთი იწყება ახლა და თქვენი მიზანია შეაგროვოთ რაც შეიძლება მეტი პიცის ნაჭერი. წადით პიცა პლანეტის მაღაზიაში, გამოიყენებთ პიცის ნაჭრები პროგრესისთვის, დიზაინისთვის და თუ მათ საკმარისად დააგროვებთ, თქვენ შეგიძლიათ გახსნათ მიფლიც. მე მიფლი არ შემიკვეთავს. მაღაზიაში იქნება ასევე სათამაშოების ამწევი, რომელიც ყოველდღიურად მოგცემთ სხვადასხვა საჩუქრებს. ხშირად ამოგვივა ცუდი რაღაცები, მაგრამ ასევე შანსი იქნება, რომ ამოგვივიდეთ ასეთი კარგი რაღაცები. გამარჯობა და გეხმაროთ? მენეჯერი დამალაპარაკეთ, მეტი პიცის ნაჭერი მინდა. ქალბატონო, თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ პიცის ნაჭრები მისიების შესრულებით, ყოველდღიური საჩუქრებით და ახალი ივენთის თამაშისას. სქორბორდ ივენთი წინა ივენთის მსგავსია. ო არა, მაგრამ მიიღებთ პოინტებს წაგებისასაც. ყოველ დღე გაჩუქებთ ბილეთებს, რომელიც მუშაობს სამი დღის განმავლობაში. ბილეთებით ითამაშეთ თქვენს მიერ არჩეული game mode და თქვენ მიიღებთ ქულებს ყველა თქვენ მოძრაობაში. მაგალითად, აჰილვაში, დიმეჯის გაკეთებაში, მოწინააღმდეგის დამარცხებაში, მოგებაში და სხვა რაღაცეებში. თუ წააგებთ, თქვენ მაინც მიიღებთ ქულებს, მაგრამ თუ მოიგებთ, ისინი გამრავლდებიან. ასევე ჩვენ გვაქვს ახალი ორი ორზე თამაშები. ქულებს მიიღებთ ჩვენთვის უკვე ნაცნობ მოუდებზე, მაგრამ ჩვენ ასევე ვამატებთ ორ ახალ მოუდს Brawl Hawks და Special Delivers. ორი ორზე ხო ძალიან მოსაწყენი იქნება. Brawl Hawk-ი Brawl Ball-ის მსგავსია, მაგრამ ბურთი უფრო სწრაფად მოძრაობს და სამი გოლის გატანა გჭირდება. Trick-shot-ის კოშმარი! Special Delivery Payload-ის მსგავსია, მაგრამ აქ მხოლოდ ერთი გზაა. და ასევე გადაგაქვთ პიცა. ვის უყვარს პიცა? ის თავიდან იქნება ორი ორზე, მაგრამ შესაძლებელია რომ გახდეს სამი სამზე, ამიტომ შეთანხმდით მეგობრებთან და დაწინაურდით სქორბორდზე. სქორბორდში შეგიძლია მოიგოს პიცის ნაჭრები, ამიტომ მიიღე მონაწილეობა. მე გადავწყვეტ რა გავაკეთო. და ბოლოს, თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ ყოველდღიურად პიცის ნაჭრები უფასოდ მაღაზიაში. და ბოლო საჩუქარი იქნება სკინი სურჯ ლაითერი. ოღონდ თუ უკვე გეყოლებათ სურჯი. მაგრამ რა ხდება თუ ჯერ არ გყავთ სურჯი? ჩვენ გვინდა სურჯი, ჩვენ გვინდა სურჯი. თქვენ შეგიძლიათ შეინახოთ პიცის ნაჭრები და პიცის პლანეტის მაღაზიაში იყიდოთ ის, ან ჯემებით შოპში და ან კრედიტებით. პიცის ივენთის დამთავრების შემდეგ სამი თვის განმავლობაში შეგეძლებათ სურჯის სკინის აღება. პიცის ივენთი კი იწყება ახლა ამ სეზონში, ხოლო მთავრდება 5 თებერვალს. მაინც ცუდია რომ კიდე აღარ გრძელდება.